გამარჯობა. ყველა სალამი. გამარჯობა. ცით სადა ვარ? ეხლა ვერ ხალხი ზოგს ძინავს ალბათ და ვერ მოუგროვდებით, მაგრამ მოგვიანებით მაინც ვყურებთ ამ ლაივს, მე ვიცი. სადა ვარ? ძველ თბილისში. მოვდიოდი ეხლა და მოვედი ამ სკოლასთან, რომელიც მეცნო. ეს არის 67-ე საჯარო სკოლა კოტე აფხაზის ქუჩაზე. და რაღაცები მინდა მოგიყვეთ და გამახსენდა, რომ ამ სკოლასთან ბრიფინგი მქონდა ამ ზაფხულს. ჩვენ მქონდა პარტიული ბრიფინგი სკოლის რემონტებზე, გაწელილ რემონტებზე. ახლაც ამ სკოლაში ჩამბიჩუმი არის მის, ბუზის ბზუილი არის მის, რატო? დაკეტილია თან. მაინც შეგახედებთ. რატო არის მის? იმიტომ რომ სკოლა დაკეტილია, არ არიან მოწაფეები, არ არის არც სამუშაო, არ არიან არც მუშები, ზუსტად ისეთივეა, როგორც იყო ამ ზაფხულს. არა და ეს სკოლა გავიდა რემონტში. ესე იგი, წესით აქ უნდა იყოს ეხლა ერთი ამბავი სამუშაოები, ხარაჩოები, შეხედეთ. ჩვეულებრივად, როგორც ასეულობით სხვა სკოლა. და თან მინდა გთხოვოთ, ჩემო საყვარელო ხალხო, მშობლებო, ვიცი ზუსტად, რომ ძალიან შეწუხებული ხართ თქვენ პირველ რიგში. მშობლები, რომელთა ბავშვები გადაგვაქციეს მომთაბარე ბავშვებად და მომთაბარე მოწაფეებად. მიგვაჩვევენ და გაჩვევენ, რომ აი ამ 67 სკოლის მოწაფეები ამ სკოლაში არივლიან, სხვაგან გადაიყვანეს, მაგრამ აქ არავითარი სარემონტო სამუშაო არ არის. და ასეთი სკოლა საქართველოში არის ასეულობით. ხო გახსოვთ ამაზე ბევრი მისაუბრია, ძალიან გთხოვთ მოგწეროთ რაიმე ფორმით, მომწერეთ თქვენი სკოლა თუ ასე დღეშია და რამდენი ხანი არის რემონტში. რატო? რაშია საქმე? ცოტა უნდა დამიწდნენ, იცი ესენი, ამის თქმა მინდოდა. დამიწდნენ ქართული ოცნების ბიჭები. ბიჭებზე თან იმიტომ ვამბობ, რომ ქალის ჭაჭანება არ არის ამ რეჟიმის მართლობაში და ამაზე მე ხშირად საუბრობ, იმიტომ რომ არ შეუულიათ ახლა ქალების ატანა და ამას თავისი მიზეზი აქვს რატომ, მაგრამ უნდა დამიწდნენ. ანუ ციდან ჩამოეშვან და რეალურ ცხოვრებაში ჩამოვიდნენ და შეეშვან, ხო გახსოვთ, მე ბებია ილიკო და ილარიონში არის, რუსხედან და მეორე მსოფლიო ომის ამბებს რო იხილავენ ილიკო და ილარიონი. გერმანია შეუტევს, ამერიკა შეუტევს აქედან, არჩევენ მოკლედ გეოპოლიტიკურ ამბებს. გეოპოლიტიკა ძალიან კარგია, მაგრამ ჩვენი აი ამ რეჟიმის, რომელიც თავის თავს ეძახის ხელისუფლებას, მისი პირველი საქმე პირველ რიგში არის აი ესეთი საკითხების გადაწყვეტა. როგორიც არის სკოლა, როგორიც არის განათლება, როგორიც არის გზა, როგორიც არის ჯანდაცვა, როგორიც არის სტიქიური უბედურების შედეგების აღმოფხვრა დროზე და ხალხის არმიტოვება, როგორიც არის ეკონომიკა, აგერ ძველი თბილისი რო გაჩერებულია, სულ ბიძინა ივანიშვილის შენობებია გარშემო ამაზე ცალკე. გაჩერებულია, დგას ძველი თბილისი, იმიტომ რომ ეკონომიკა გაჩერებული. და ძალიან გაიტაცა და მე მინდა თქვენ გაგაფრთხილოთ და გითხრათ, რომ ყურადღებით ვიყოთ. ძალიან გაიტაცა, ამათ აწყობთ ეხა, გამოდიან ტელევიზორში და ტრამპი, ვანსი, ტრამპი, ვანსი, ვაშინგტონი, ოვალური ოფისი, ვირჯინია, ტეხასი. მეგობრებო, რა ტეხასი, რა ოვალური ოფისი, რა ვაშინგტონი. მიხედეთ საქმეს, სახელმწიფო ჩაიგდეთ ხელში.
ხო, არჩევნები ხომ მოიპარეს. სახელმწიფო ჩაიგდეს ხელში. და აქვთ პრეტენზია, რომ ეს სახელმწიფო უნდა მართონ. ხო? და ამის პარალელურად ჩვენ ახლა ეს არის აი აბსოლუტურად მხარს რომ გაიტყუებენ იმ წითელი ნაჭრით, ხო იცით? აი მას უნდა მიაქციოთ ყურადღება. ყველა ჯერზე დაუსვით კითხვები და მიწდით. რა ხდება ქვეყანაში? რა ხდება უბნებში? რა ხდება სკოლებში? რატო არის ასეულობით ქართული სკოლაში რომ რემონტი არ თავდება? აი ხლა მე რო ვიყო პრემიერი 2 წამში გავაჩენდი აქ განათლების მინისტრს, აი აქ მოვკითხავდი საჯაროდ ჩავატარებდინებდი თათბირს, რატო არ მიმდინარეობს რემონტი? რატო ზიანდებიან ჩვენი ბავშვები, 77 სკოლის ბავშვები და მათი მშობლები, რომლებიც ამ წუთას სადღაც სხვა სკოლაში დადიან, რომლებიც დამატებით უნდა ინერვიულონ, დამატებით ტრანსპორტის ხარჯი უნდა გადაიხადონ, პასუხს მოვთხოვდი და გავუშვებდი თანამდებობიდან იმ პირს, რომელიც ვერ აბავს თავს ამ საქმეს, ან გადავაგზავნიდი საბუთებს პროკურატურაში გამოძიებისთვის. მეგობრებო, იმიტომ რომ ეს არის ან გულგრილობა, ან იმ შემთხვევაში თუ კორუფციასთან გვაქვს საქმე, თანამდებობის ბოროტად გამოყენება. და ასეთი, ამას ქვია ანგარიშვალდებულება. ასე უნდა მოეთხოვოს პასუხი იმ ხალხს, რომელსაც აბარია ჩვენი სახელმწიფო. განათლების სამინისტროს მაგალითად. იმ ხალხს, რომელმაც არჩევნები მოიპარა, იმიტომ რომ აქვს ამბიცია, რომ სახელმწიფოს ჩემზე უკეთესად მართავს და სხვებზე უკეთესად მართავს კი, მაგრამ მაშინ რატო უყება ჩვენი სახელმწიფო და ჩვენი ქვეყანა? არ მინდა ახლა სხვა რაღაცებზე ლაპარაკი. ეკონომიკაზე ლაპარაკი, სამუშაო ადგილებზე ლაპარაკი, ფასების გაზვირებას, ამაზე ცალკე ვიტყვი. ეხლა შეხედეთ უბრალოდ აი ამ ვითარებას. სკოლები, ასეულობით სკოლა, საიდანაც ბავშვები არიან გაყვანილები, მომთაბარე ბავშვებად, მშობლებს გაურთულდათ ცხოვრება და არაფერი არ ხდება. რატო არ ხდება? ხა ესეც მინდა მოვაყოვო. იმიტომ არ ხდება, რომ ყველგან კორუფციაა და იმიტომ უჭერენ ჭანჭიკებს ტელევიზიებს, რომ არ უნდათ რომ იყოს საგამოძიებო სიუჟეტები, სადაც ეს კორუფცია გამომჟღავნდება. ხო, ანუ თქვენ ხო უნდა გაიგოთ ამის შესახებ, რომ თქვენი შვილი რო სხვა სკოლაში დადის კილომეტრებით, რო გაგირთულდათ ცხოვრება, ტრანსპორტი უნდა იქირაოთ, ხო? ან გადაიხადოთ ფული, უნდა ინერვილო. ამის სამაგიეროდ ვიღაცა გაზულუქებული ჩინოვნიკი გასჯიბეებს ისქელებს. კარგ მანქანებს ყიდულობს, ბინებს ყიდულობს, უცხოეთში ბინებს ყიდულობს. ასე არის. ეს ყველა არ ხდება. რატო იცით? იმიტომ რომ განათლების სამინისტრო მოხაპა ეს საკითხები, ტენდერების საკითხები და ვერ აბავს. ან არ აბავს თავს. რატო ვერ აბავს თავს? იმიტომ რომ თავიანთმა კომპანიამ უნდა გააკეთოს ეს რემონტი. რამდენია ხალხო რა დალევს საქართველოში ბიზნესი არ ყვავის და ნომერ პირველი ბიზნესი რომელიც ყვავის ეს არის სამშენებლო ბიზნესი. არა მეტი არაფერი არ არის. აშენებენ ყიდიან, აშენებენ. ეს კიდე ცალკე საკითხია, რატო არის ესე? იმიტომ რომ განვითარებადი სახელმწიფოა ჩვენთან და ამბინების უმეტესობას ვიყიდულობს. მაგრამ რა გახდა რემონტის ჩატარება? რა გახდა რემონტების ჩატარება სკოლებში? იცით რატო არ კეთდება სკოლებში რემონტები? იმიტომ არ კეთდება, რომ ატკატები უნდა აიღონ. თავიანთი კომპანია უნდა მოიყვანონ, იმას უნდა გამოართვან წილი და გააკეთებინონ. და ამასობაში კიდე რასაკეთებენ წინ, აი არა კომპანიას არაფერი. თქვენ ხართ ბიძაშვილი, განათლების მინისტრის ან მისი მოადგილის. დედამიწაზე არასოდეს არაფერი არ გიკეთებიათ მშენებლობაში. მაგრამ ფული უნდა რომ გაგაკეთებინოთ. და ჩქარა დაარეგისტრირე კომპანია, რამდენიც გინდა იმდენი შემთხვევა არის ეგეთი. შემოიტანე, ჩვენ მოგცემთ შენ წინასწარ ფულს და ამ ფულით მე იყიდი შენ სამშენებლო მოწყობილობებს. გამარჯობა. ამ ფულით მე, ანუ წინასწარ არაფერი არ აქვს. და ამის პარალელურად ასეულობით წესიერი კომპანია სამშენებლო, სარემონტო, რომელმაც მართლა თავისი ჯაფით, ძალით, მუშაობით ააშენა ბიზნესი, ის გვერდზე რჩება და ეს იზრდება.
და რატომ? აი სწორედ ამიტომ დაერია ქართული ოცნება მედიას. იმიტომ რომ იმ ჭაობს, რა ჭაობსაც ახლა ესენი აკეთებენ და რა ჭაობშიც ჩვენ ვართ, იმ ჭაობს არ ჭირდება მედია, რომელიც გაჩვენებს, რომ კოლ-ცენტრები როგორ ყვავიან საქართველოში საწყალი პენსიონერების ხარჯზე და როგორი ფუფუნებით ცხოვრობენ. ხო? არ უნდათ ეს მედია. არ უნდათ ეს მედია, რომელიც გაჩვენებს, რომ გამდიდრდა პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე ჩინოვნიკი, რომელიც მანამდე ისევ ნოდარ დუმბაძის არ იყოს, ცალიკალოშიც ჩამოვიდა ქალაქში. ხო? ამიტომ დაერიან ტელევიზიებს. ამიტომ დაერიან ონლაინ მედიას. ამიტომ არ უნდათ რომ ესეთ, მაგრამ ამ პატარა ქვეყანაში პატარა, ესე იგი ნატორის თვალივით მოსავლელი ქვეყანა როა რა დაიმალება? ვინმეს სახლი დაიმალება, ვინმეს უკანონო ქონება დაიმალება, ვიღაცის უცაბედი გამდიდრება დაიმალება? კარგით ეხა რა, მართლა ის ხო არ არის ეს მართლა ასეულობით, ათასობით კილომეტრზე გადაჭიმული რუსეთი, რო ვერ გაიგებ იქით რა ქვია, ჩუკოტკაზე რა ხდება, რო ვერავინ ვერ გაიგებს. ხო? არა. ამის თქმა მინდა. ისევ და ისევ არ დაგვავიწყდეს სკოლები, სასწავლო წელია, მე მინდა ინფორმაცია თქვენგან. აი აქეთ ნახეთ. ბუზის ბზუვილის ხმა არ ისმის. 67 სკოლაში. ბუზის ბზუვილის ხმა არ ისმის. სამარცხვინო. სკოლები, ჩვენი მომთაბარე ბავშვები, მოშლილი ნერვები, მოშლილი სასწავლო პროცესი და ამის პარალელურად რაღაცა იმაზე ლაპარაკი თემებზე, რომელიც ჩვენთვის არის მეორადი მნიშვნელობის, პირველადი მნიშვნელობის არის. დამიწება, დავამიწოთ ქართული ოცნება. აი რომ გაუტევენ რაღაცა ღრუბლებზე და მარტყვებზე საუბარს, მოაბრუნეთ აქეთ და თქვენ საქმეზე კითხეთ, თქვენ ქუჩაზე კითხეთ, თქვენ ეზოზე კითხეთ, თქვენ საყურავებზე კითხეთ, უსაფრთხოებაზე ვკითხოთ რა ხდება. ეს არის მნიშვნელოვანი. აბა, მაგრად იყავით. ნახვამდის.